გაგუას კლინიკა პირველი კერძო სამშობიერო სახლი ექიმთა გუნდმა დააფუძნა 1996 წელს თავიდან 40-მდე ადამიანი ყავდა დასაქმებული დღევანდელ დღეს ჩვენ კლინიკაში არის დასაქმებული 440 თანამშრომელი იუსეთთან ურთიერთობა რამოდენიმე ათეულ წელს მოიცავს. იუსეთის დახმარებით განხორციელდა ძირეული რეფორმები მედიცინაში. განსაკუთრებით ჩვენ კლინიკის ცხოვრებაში შეიცვალა ის აღიჭურვა მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. მათი დახმარებით, მათი ხელშეწყობით, მათი რეკომენდაციებით, რომელმაც მნიშვნელოვნად გაუმჯობესა სამედიცინო ხარისხის ინდიკატორები. შესაბამისად, სამედიცინო სერვისი ქვეყანაშიც გახდა უფრო ხელმისაწვდომი და მიმზიდველიც და უფრო დადებით შედეგზე ორიენტირებული. გაიზარდა პაციენტის უსაფრთხოება, დაფუძნდა მტკიცებულებებზე დაფუძნებული მედიცინა. დაიწერა გაიდლაინი და პროტოკოლები. Მაგალითად, არ იყო ინდივიდუალური ბლოკები. დღეს ინდივიდუალური ბლოკებია, რომელიც აღჭურვილი არის ყველა იმ აპარატურით, რომელიც შეიძლება თეორიაშიც კი დასჭირდეს დედას და ახალშობილს. შესაბამისად მომზადდა კადრები და დღეს ყველა ექიმმა და ყველა სამედიცინო პერსონალმა იცის გაიდლაინი და პროტოკოლის ზეპირად, როგორ უნდა განახორციელოს ეს წუთობრივად, რომ უზრუნველყოს პაციენტის უსაფრთხოება. ქართულმა მედიცინამ USAID-თან მეგობრობით ძალიან დიდი ნახტომი გააკეთა, ძალიან განვითარდა.